მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? სალამი, სალამი. რა მე ნიგვით რო ზღვა. სორია, ნიგვით უნდა იცე. იცე და ესეც მარემ აქ დადე, რო. კი, კი. დემონსტრირება მოა. მიღავე. ვაფშე რაღაც ისე მოვლოდნელად შევედით და ვერაფერი ვერ მოასწარ. კი ბატონო. კი ბატონო. კარგი, მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ამ კვირის ბოლო სამნი და კვარი, მეტი სამნი და კვამ კვირას არ იქნება, დიდი გადაცემა იქნება. ხვალ დღეს ძალიან საინტერესო სტუმარის გვეყოლება Skype ჩართვით. აა გვექნება მხილებაც, რომელსაც წარმოგიდგენთ, რა თქმა უნდა, ვისი და ტევე პირველის ხახო, აი ტევე პირველი გაილაშქრა. Всё. რაღაცა ხდება ავანგარდშია უკვე, ცალსა. მოდი, ამაზე ვისაუბრია, მაგრამ რა ხდება? ტევე პირველსა და თავარ შორის არის სერიოზული კონკურენცია, ზუსტად ისეთვე კონკურენცია, როგორც არის გუბას სანიკიძესა და გია ბარამიძეს შორის. ისინი ებრძოლებიან ერთმანეთს იმაზე, რომ ვის უფრო მეტად უყვარს მიშა ეს დაანახონ და თავარი და ტევე პირველი თავარი ბრძოლის ველი არის, რომ ვინ უფრო მეტ ფეიქს იზამს კვირაში, რომ აგრეთვე მიშას მოაწონონ თავი და მეტ ფემეს რაოდენობაზე რატო არის აშკარად აქცენტი. იმიტომ რომ იმ დღეს რო გავარჩიეთ ჩვენ პროკურორის სახლზე, კი ბატონო, იქ თავარს უფრო ნაჩალი ჩარი ქონდა რა ფეიქსზე. აა იქ ნამუშევარები ქონდა გაკეთებული, ეს ფეიქ მიმოწერეს ვიზუალიზაცია, გრაფიკა, კადრები გადაიღეს სადღაც იყვნენ მისულებივი თომ და კერამიკას ნახულობდნენ რა ღირდა. ანუ ეცადნენ რომ ვიზუალური ფაქტობრივი მტკიცებულებების გაყალბება მოეხდინა და ნოდა რამ პროსტა იბაზრა რა. რო ანუ აქ არის, ხო, ჩიტგვერ შეფრინდება ისეთი სახლი არის რა. ხო, და რაოდენობაზე არის აშკარა ტევე პირველი გასული, იმიტომ უფრო მეტად ხარს აწყობს. მოდი დავიწყოთ ჩვენი გადაცემა Skype ჩართვით, სანამ ჩავრთავთ იმ მოქალაქეს, რომელსაც დაუკავშირდით, გეტყვით თუ რატო ჩავრთავთ. ეს არის აი სვი ჯანგულაშვილი, ხედავთ ჩვენ მას. მოგესალმები სვიმონ. სალამი. სალამი, სალამი. ეს კაცი არის მუსიკოსი, საპატრიარქოს გუნდის ხელმძღვანელი, ხატრული, ხო, სამხატრო ხوارმე შეება. დიახ. კი ბატონო. და დღეს დაწერა სტატუსი, რომელიც მიიპყრო ყურადღება ბევრი მედიისა, სააგენტოს და დღეს ჩვენთან ახარ ბატონო სვიმონ. შენი სტატუსი ეხებოდა დასავლეთის კრიტიკას, შენ ამბობ რომ როგორ ახსნათ ის რომ ამერიკაში კაპიტოლიუმზე შტურმი სახელმწიფოს მიერ ტერორისტულ აქტათაა შეფასებული და 300 ადამიანზე მეტია პასუხებაში მიცემული, ხოლო საქართველოს პარლამენტის შტურმა ვიქს ევროკავშირის 26 ქვეყანა უხდის გირაოს და ითხოვს მის შეწყალებას. ორმაგი სტანდარტი რით დავიმსახურეთ? რატომ წვალობენ ამერიკელი და ევროპელი პოლიტიკოსები და რატომ აყენებენ საკუთარ რეპუტაციის საფრთხის ქვეშ? და აქ მეორე უკვე მოდის მართველი გუნდის კრიტიკა, იმიტომ ხო არა რომ პოლიტიკურ პარტიად წოდებული ნაც კრიმინალები კი არიან კრიმინალები, მაგრამ მათი კრიმინალები არიან მათი კრიმინალები. ანუ დასავლეთის ერთი ცნობილი გამოთქმისა არისოს. ანუ это, конечно, Сукинсин, но он наш Сукинсин, да, хлопит ეს გამოთქმა. კი არა, ზუსტად ეს გამოთქმა. სხვა შორის ცნობილი გამოთქმა. ნუ გვახვევენ თავს კრიმინალურ რუას, მელიას, ოქროაშვილს, სადაა ძმობა, თავისუფლება. ნუ ეს პათოსი ძალიან დიდი ნაწილი არის საქართველოში მოსახლეობისა, რომელიც ამ პათოს იზიარებს. და ამის შემდეგ მოდის უკვე მართველი გუნდის კრიტიკა, სადაც შენ ამბობ, რომ ოცნება ამ გამოწვევას ვერ უმკლავდება და ახალი ძალა უნდა გამოჩდეს, ახალი ძალა უნდა აიღოს ძალაუფლება დემოკრატიულ არჩევნებში, რომელიც არ დაყვება შიდა თუ გარე შანტაჟს სამართლებრივ და კანონმდებლობის ხელმძღვანელებს მართვისას და ბოლომდე პრინციპულად დაიცავს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. საწყალი საქართველოს, შემდეგ ამას ამბობ, აკეთებით ამდენი მტერი, კიდევ საოცრად ქუჩელის ფიშობელი, თორემ აქამდე ჩვენისა ხალხი ვერ შეინარჩუნა და ამ შვენიერ მიწაწყალს. ვიცი მეგობრებო, კლავ მისაყვედურებენ ნუწერ პოლიტიკაზეო, მაგრამ ამიტომ ჯობს ისე მუსიკაზე ვიფიქრო და ვიშნომო, იქ მაინც მივახლოვდე ჭეშმარიტებას. რაღაც ბოლოს მობოდიშებისავით გაკ ბატონო სვიმონ რო პოლიტიკაზე დაწერე. მომეჩვენა ეგრე თუ? კი, ასეა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ძალიან იშვიათად ვერთვები ხოლმე ესეთ თემაზე. მე ვფიქრობ, რომ მუსიკოსმა, ასე ვთქვათ, სამშობლოზე და კაცობრიობაზე თავისი პროფესიით უნდა იზრუნოს და რაღაც არ მიმაჩნია, სწორედ ახლა მე პოლიტიკაზე ვისაუბრო. ეს პოლიტიკა Facebook-ში წერაც რაღაც ნება მაქვს, ხანდახან მგონია, რომ გრაფომანიაში ვარ მეთქი გადავარდნილი, მაგრამ ხო,
არ მომწონს, როცა პოლიტიკაზე ვლაპარაკობ. სიმონ, მაშინ მოდი დავიწყოთ საუბარი, შენ ამბობ ისეთ რაღაცებს, რასაც ჩვენ აქ ვართ ქართული ოცნების მომხრეები პირდაპირ გეტყვით და ჩვენ იცი ეგ შენ ძალიან კარგად, ამას ყოველთვის ხშირად ვამბობთ, ყოველთვის ვამბობთ და არანაირი ვთქვათ კომპლექსი ამისი არ გაგვაჩნია, ხო? შენ ამბობ, რომ ქართული ოცნება ამ ამოცანას ვერ უძღვება, ის ექვემდებარება ზეწოლას დასავლეთის და საჭიროა ახალი ძალა. მთელი რიგი კითხვები არის ამასთან დაკავშირებით. ვინ შეიძლება იყოს ეს ახალი ძალა? დაუშვათ. მე რო ვიცოდე ეს ახალი ძალა ვინ შეიძლება იყოს, ამაზე აუცილებლად ვიტყოდი. ქართული ოცნების ხარდაჭერობა არც მე არ მეთაკილება და არ მაქვს ამის კომპლექსი, იმიტომ რომ მიხვდეთ იმისა, რომ ძალიან ბევრ რაღაცაში არ მომწონს მე ეს ხელისუფლება და მათი პოლიტიკა და მათი საქმეები, მე მაინც ვთვლი, რომ და არ ვთვლი, რომ ეს არის კარგი და იდეალური მთავრობა, მაინც ვამბობ, რომ ეს არის ყველაზე კაი მთავრობა, რაც კი ყოლია. მაგრამ აი არის რაღაცები, რაც აი ეს უკვე ზღვართან არის მისული რა, იმიტომ რომ აი იგივე ეს საკითხი, რაზეც მე დავწერე ხა და რაღაცნაირად ძალიან ემოციურია მე მესმის, მაგრამ ალბათ ხა მუსიკოსი არა ემოციურად ძნელად იტყვის რამეს, რა ვიცი, მე ხო არა ვარ პოლიტოლოგი ან ფილოსოფოსი, რომ ვისაუბრო ყველაფერზე რაღაც გრძნობებისგან დაცლით და მხოლოდ რაღაც შიშველ ინტელექტუალურ აბსტრაქირებაში წავიდე რა და ბოთ თვლი რომ აი ჩიქში ვარ ძალიან და ესე თქვის საზოგადოების უდიდესი ნაწილი, არ ვიცი, მათ შორის ჩემსავით ქართული ოცნების ხარდამჭერები, ოღონდ რაღაც გულაცრუებულები და გულგატეხილები, ესე ვიტყოდი მე. აი ამ პოპულიზმი ხომ არ არის, რასაც შენ ამბობ. ყურე როგორ არის, ქვეყნის მართველ ძალაქს არაფერი არ უშლის ხელს, რომ შენ რასაც ამბობ იმაზე მეტი შეტევა განახორციელოს ნაცებზე და არ დაუჯეროს საერთოდ დასავლეთს. დასავლეთის იმ მოწოდებებს, რომ საჭიროა სამოქალაქო მშვიდობა, საჭიროა მოლაპარაკება და რომ დატოვებ დარჩენილნი გარეთ რა მოხდებოდა, ხო? თითქოს და. მაგრამ რა გიღა შენ და სხვა პოლიტიკურ ძალებს, რომელსაც საერთოდ არაფრის პასუხისგებლობა არ აქვს და არც ექნებათ, მით უმეტეს არ აქვს პასუხისგებლობა ქვეყნის განვითარებისა, ხომ არ არის საჭირო ის კომპრომისი, ხომ არ არის საჭირო ის ბრძნული კომპრომისი, რომელსაც მიხვება ახლა ქართული ოცნებით, რომ კონტრარგუმენტად რა შემიძლია იცი მოყვე, რომ უკვე რამდენი წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, ევროპასთან პროგრესი არის ძალიან დიდი, შეუდარებლად დიდი, ვიდრე სააკაშვილის, რომელიც იყო ავტორიტარი და საერთოდ არაფერი ევროპისა არ ეცხო. არის დიდი და რომელი ეროვნული ინტერესი დაკნინდა, რომელი ეროვნული ინტერესი დაეცა. მე მგონი ეს კომპრომისი, ეს ოქროს შუალედი ძალიან კარგად არის, გულწრფელად ასე მჯერა. წინანდელ შემთხვევაში მე არ ვიქნებოდი ოცნების მომხრე. ეს კომპრომისი არის კარგად დაჭერილი. იცით, ეხლა მეტი გამოსავალი ალბათ არც იყო ამ კომპრომისის მეტი, იმიტომ რომ ისეთი ულტიმატუმი და წამოვიდა დასავლეთიდან, რომ ჩვენ ნუ მაშინ მართლა მარტოები რჩებოდით რუსეთის პირისპირ, მაგრამ აი ეს კომპრომისი ის გამოც გახდა საჭირო. აი ეს მთელი ბოლო ორი წლის ამბები რაც ხდება და რაც აი მედიას უკავშირდება. იქამდე რატომ მივიდა ეს სიტუაცია? მე ამას ვამბობ. ხელისუფლებას უნდა შეეძლოს არა მარტო რაღაც პრობლემის კომპრომისით თავიდან აშორება და მე ახლა საერთოდ არ მენატრება ქუჩაში დასისხლიანებული ხალხი და ესა რა ქვია, ნაცები იყვნენ იმ დღეში, რა დღეშიც ისინი ხალხს ამყოფებდნენ, მაგრამ არა მარტო კომპრომისით დაძაბულობის განტვირთვა უნდა შეეძლოს და კრიზისის ამით კრიზისამდე რომ არ მიიყვანოს ქვეყანა, ეს უნდა შეეძლოს ხელისუფლებას. სიმონ, მე მექნება ერთი შეკითხვა. აი შენ გური მაპატია განა. კი ბატონო, კი ბატონო. ვიდრე მე უბრალოდ იმას უპასუხებ, რომ პოპულიზმი ალბათ არ არის, იმიტომ რომ ეს პოპულიზმი რაში მიჯდება, მე გულწრფელად ჩემ აზრს ვამბობ, მაგრამ ძალიან ვიცი, რომ ესე იგი არაპროფესიონალური ის არის, რა ქვია, ნათქვამია ჩემი მხრიდან, მაგრამ წლებია ეს გრძელდება. წლებია, როდესაც არასათანადოდ, როდესაც ხელისუფლება ვერ უზრუნველყო დამნაშავეების დასჯა. იმან შექმნა ხო ეს კრიზისი და მე მათ თავზე შეცდომებმა ეხლა მე ეხლა არ მეშინია ესე ვამბობ, რომ ეხლა 20 ივნისს რაც მოხდა,
მიუხედავად იმისა, რომ ახლა იქ მიტინგებზე ჩემს მეგობრებთან ერთად მივდიოდი, მათ შორის ქართული ოსნების მომხრეებთანაც და მოწინააღმდეგეებთან ერთადაც, ხო? აი ხელისუფლებამ უნდა განჭრიტოს წინასა, როდესაც აქ ეს ხავს, ეს გადარაჯებული, აი ვამპირებივით კომპიუტერულ თამაშებში რო არიან ტიპები, რომლებიც მუდამ ყველაფერს აკეთებენ, რომ ისე ვიქ მოხვდნენ რა, რაღაც მიზანს მიაღწიონ. როცა ესეთი ტიპები ყავს, ეს კრიზისი არ უნდა შექმნა. აი აუტკივარი თავის ადგილების თემა მოხდა ძალიან ბევრჯერ რა და კიდევ ამბობ, ამ ყველაფრის დასაწყისი არის ის, რომ ამ 8 წლის მანძილზე აი მე ჩემს ნაციისტ მეგობრებს, რომლებსაც გულიც იცნობს, არ უნდა მტკიცებდე, რომ ისინი დამნაშავეები არიან. კი ბატონო. მე ამას ვამბობ. სვიმონ, მე მექნება ერთი ეგეთ შეკითხვა პირველ რიგში მოგესალმები, მე და სვიმონი კარგად ვიცნობთ ერთმანეთს და თუ სწორად მახსოვს ერთ-ერთი არჩევნების წინ გავიცანით, ხო? ერთმანეთი. და ერთ ხარეს ვიყავით. იცი რა მაინტერესებს, აი, როდესაც საუბრობთ ახალ პოლიტიკურ ძალაზე, ეს არის ის დისკურსი, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული მესამე ძალა, ხო? ხო, სწორად მესმის. კი. ამ მესამე, ხო. არ შეგუშავოს ვაშაძეში. ხო. ამ მესამე ძალას აუცილებლად ყველა ვარიანტში თუ გვინდა რომ სხვა სერიოზული საუბარი ვაწარმოოთ, საიდანღაც ხომ უნდა კონდეს ერთ-ერთი ლეგიტიმაციის წყარო, გულისხმობ გეოპოლიტიკურ საკითხში და ეს უნდა იყოს დასავლეთი, ხო, რა თქმა უნდა, მე რამდენადაც ვიცი შენი პოზიციები. ხო? თუ აი როგორ სავარაუდოდ სავარაუდოდ, ესე იგი ასევე პროდასავლური ძალა გვინდა მესამე, ხო? მაგას საუბრობ. ხო და აი როგორ ხო და აი როგორ შეიძლება რომ ეს ფორმირდეს არამე კონტურები რომ მოუხაზოთ ცოტა მეტი დეტალებსა და მიღწევას შორის. ხო, იმიტომ რომ ეხა აი მე მაგალითად რას ვიტყვი რა. მეც პროდასავლური კურსის მომხრე ვარ და ჩემთვის რა არის პროდასავლურობა რა და მიშა რატო არისო პირველ რიგში პროდასავლ. იმიტომ რომ რაც მთავარია ევროპაში რა ეს არის უფასო განათლება, უფასო ჯანდაცვა და შრომითი პირობები რა. მიშას დროს ვაფშე განათლების სისტემა გადავიდა იმაზე, კერძო დაფინანსებაზე, ჯანდაცვა იყო ტარგეტირებული და შრომითი უფლებები, შრომითი კოდექსი გაუქმდა. ოცნების შემთხვევაში ხო უნივერსალური ჯანდაცვა მივიღეთ, გადარჩა ხალხი ჰეპატიტ C, ანუ ჯანდაცვის პოლიტიკა შეიცვალა განათლებაში, ანუ აი მე ამას ვამბობ უფრო ეკონომიკურ საკითხში. კულტურულ საკითხში ხო ოცნება უფრო მეტად უსმენს თავის ხალხს, ხო არის ესე? აი სხვა რა დასავლური კრიტერიუმი, აი სხვა რა დასავლური მახასიათებელი შეიძლება კონდეს იმ ძალას? შენ რა გაკეთე? აი რა შეიძლება რომ იმან გააკეთოს? თქვა არ მოусმინოს ამ დასავლურ ფინანსებზე, თქვა თუ არის? აი საიდან უნდა ვაწარმოოთ მაშინ ფული, დოლარი? დოლათი. არა, მე ანტი მე მივხვდით იმისა, რომ ამ ჩემ სტატუსში ანტი, ესე იგი, დასავლელ პოლიტიკოსებს თუდად მოვიხსენია, მე არა ვარ ანტი მე დასავლეთი, ასე ვთქვა და მე ძალიან ცხადად მესმის, რომ საქართველოს გადარჩენის ისა ეხლა ერთადერთი დასავლეთთან მეგობრობაში გადის და ეს ღირებულებითაც ერთმივართ და ასე შემდეგ. ეხლა ეს ძალა საიდან უნდა მოვიდეს? ეს სწორედ ეს ქმნის გამოვალ სიტუაციას ქვეყანაში, ამას მე კი არა ვერავინ ვერ იტყვის ალბათ. მაგრამ სავსებით დასაშვებია რომ დაუშვათ ეს ძალა იყოს უფრო მეტად მემარცხენე. აი ასე შემთხვი ეხლა ზეღან. თუმცა ის უნდა ვთქვათ რომ თუ სადმე მემარცხენე პოლიტიკა არსებულა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ყველაზე მეტად ეკონომიკურ საკითხში ოცნების პირობებში მოხდა, ხო? და ამისთვის მე მადლობელი ვარ. მე კიდევ ამბობ, ეხლა თუ კი ეხლა ნაცისტები იმ დაგებულ ასფალტების და იუსტიციის სახლების გამო ყველაფერს პატიობენ იმ თავის ბელადს, ეხლა როგორ შეიძლება არ ვიყოთ მადლიერნი იმისა, რაც მოხდა, მაგრამ ერთი რაღაცა ფაქტია, მეორე ძალა საიდან უნდა მოვიდეს, მე არ ვიცი, მე მუსიკოსი ვარ და მე ჩეულებრივი საზოგადოების წევრი ვარ და არ მაქვს ამის მზა ფორმულა, მაგრამ ერთი რაღაცა ფაქტია, რომ აუცილებლად საჭიროა, რომ აი 52 გიჟი პარტიის ნაცვლად, რომლებიც არიან სინამდვილეში არშემდგარი ადამიანები და მიწებებულნი ძირითადად აი საშინელ ძალაზე, ცავსებით შესაძლებელია, როგორც აი ამერიკაში არის ორი პარტია, რომელსაც პრინციპში დაახლოებით ერთნაირი მიდგომა აქვს ყველა ფერში. ხო ასეა? ეხლა ის ძალიან მემარცხენე, არც რესპუბლიკელები არიან და არც დემოკრატები არ არიან, ხო? ღირებულებებიც ერთი აქვს დაახლოებით. Ну, რაღაცა თავისი კურსია სხვადასხვა სფეროებში, ხო? აი ეს არის საჭირო ჩვენთან. ეს თუ არ მოხდა, ჩვენთან თუ არ გაჩნდა ნამდვილი ოპოზიცია, ან ნამდვილი ახალი ძალა, აი ეს კრიზისი დაუსრულებლად გაგრძელდება და ეს შევა ისეთ შიგში მივა, რომ
მე თვითონ ჯერეთი ძალიან საშინელი ეკონომიკური გაჭირვებაა, კი მემარცხენე პოლიტიკა და ის ჯანდაცვის პოლიტიკა, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ სინამდვილეში ქვეყანაში ხო ძალიან დიდი გაჭირვებაა, რასაც ეს პანდემიაც დაემატა. მე არ მინდა ვიყო, იცით როგორ, მე ძალიან ზუსტად ხედავ ადამიანურ დონეზე პოლიტიკურად ვერ ხედავ, რამდენ სიმძიმესთან უწევს გამკლავება ხელისუფლებას და მე სულაც არ მინდა ვიყო ადამიანი, ვინც ახლა დადგება და ზურგიდან ისრებს ესურით ამათ. მაგრამ ერთი რაღაცა ფაქტია, რომ აი ეს საშინელება, რომ 8 წელი იმის ზახილი, რომ ისინი დამნაშავეები არიან და მათი დაუშვებობა, მე ხანდახან მქონდა ამის განცდა, რომ სპეციალურად არის ჟებიან ისინი, რომ ჩემნაირი ხალხი, ვინც მომხრეა ამოცნების, მაგრამ ბევრი რაღაცა არ მოწონს და უნდა რომ კრიტიკული იყოს, ვერ იყოს კრიტიკული, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრია ჩემ გარშემო ადამიანები, რომლებსაც არ მოწონთ ბევრი რაღაცა ქვეყანაში, მაგრამ ყველა არჩევნებზე მიდიან და საბოლოო ჯამში ნაცების საწინააღმდეგოდ აძლევენ ხმას. ბაჭოს უნდა კითხვის დასმა. სიმო სალამი, მე მექნება ორი კითხვა. ბოდიში შეგაწყვეტნიეთ და მე გექნება აზრის დამტკიცება. პირველი, ან რაც ეხება მესამე ძალის ამბავს, იქნა გამომდრო რასაკურველი ხო არავის არ აქვს ამის რეცეპტი, რომ ვინ შეიძლება მოვიდეს და კარგი ძალა როგორ შეიძლება გამორჩეს, როდესაც ჩვენ ვცით როგორ არის არსებული პოლიტიკური კლიმატი. მაგრამ აქედან გამომდინარე, შენ რო გამოთქვა კრიტიკას, ისე გამოგდის, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა შექმნას მაშინ ოპოზიციური ძალა, მერე პოტენციური ჩამნაცვლებელის როლი უნდა მოარგოს, ან საკუთარ თავს თვითონ უნდა გამოუნახოს ასეთი ძალა. იქნა გამომდინარე, რომ ჩვენს რეალობაში მსგავსი რამ არ არსებობს. ხო და მან რამდენად ლეგიტიმური არის პრეტენზია ხელისუფლების მიმართ, შენი ეს ერთი და მეორე, რაშიც შენს სტატუსში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ვეთანხმები იმ მონაკვეთს, სადაც პატიმრების თემაზე, რურუაზე და ეგრეთ წოდებული პოლიტპატი მელიაზე, ხო, გასაკვირველი. მელიაზე გიწერია, იმიტომ რომ ჩემსაც გასაკვირველია, ემოციურად ძალიან ცუდი საყურებელი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ რაციონალურად გასაგები იყო ქალბატონის სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება და მე პირიქით ის აღნიშნე, რომ ალბათ ყველაზე სწორი საქციელი იყო, რაც შეიძლება იმ მომენტისთვის განხორციელებული იყო და ამ პრიზმაში რომ შევხედოთ, რეალურად ყოველი ესეთი ნაბიჯი, რომელიც ემოციურად ძალიან მკივნეული შეიძლება გამოდგეს რიგითი ამორჩევლისთვის, ქართველისთვის, საბოლოოდ თუ ჩვენ პერსპექტივაში შევხედოთ ამ ყველაფერს, იმასაც დავინახოთ, რომ ეს ისევ იმისთვის არის გადადგმული ნაბიჯი, რომ ნაკლებ კრიზისული სიტუაცია ქონდეს ქვეყანაში, უფრო მეტად ქონდეს პარტნიორები, უფრო მეტად გაგვიძლიერდეს პარტნიორული ურთიერთობები დასავლეთთან და ყველა ვარიანტში ეს იყოს გადადგმული, ეს შეიძლება ერთი ნაბიჯი უკან, მაგრამ ორი ნაბიჯი წინ. ოჯახ ლენინი კარგად იცის. ახლა კიდევ ვამბობ, ახლა რომ ეს იყო ერთადერთი გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის, მაგაში ეგ მე მესმის. მაგრამ რატო გახდა საჭირო ეს გამოსავალი, ამას ვამბობ. ამაზე ახლა დიდი ბოდიში, მაგრამ პასუხისგებელი არის ხელისუფლება. აი რატო მოხდა 20 ივნისი, ხო? რასაც ეს მელიას ამბავი მოხდა. რატო? ოპოზიცია რატო არის ქვეყანაში ისეთი სიტუაცია, რატო მოიწებენ ისინი დასავლელ პარტნიორებს? რომ აი ჩემნაირი ხალხი ძალიან ბევრია ქვეყანაში სინამდვილეში, ვინც ძალიან აღშფოთებულია ამ ყველაფრით. რატომ შეიძლება რომ ვიღაცამ მოიპაროს ათეულობით მილიონი, მიითვისოს და დღეს იყოს აქტიური პოლიტიკაში? საერთოდ რატომ არ შეიძლება რომ აი როდესაც მოვი, მე მგონია მაგალითად ესეთი რაღაცა, რომ ქართული ოცნება რომ მოვიდა, ის იმდენად გაბრუნდა თავისი გამარჯვებით და ისე დარწმუნებული იყვნენ, ვიყავით სულა და იყვნენ პოლიტიკოსები სულა, რომ აი ის ძალა ვეღარასოდეს ვეღარ შედგა, შეძლებდა ფეხზე წამოდგომას, რომ აი რაღაც აი დაიკიდეს რა ის ამბავი, აი არაფერსა. ესე იგი, რამდენად მე ვიტყვი მცირე რეზიუმე რომ გავაკეთო უკვე დასასრულისკენ მიდის ჩვენი ჩართვა. შენ ფიქრობ, რომ არის დარჩენილი ლიუფტი პოლიტიკური ნებელობითი ხალხის ნდობის კუთხით, რომ მიდგომა შეიძლება გამკაცდეს ისე, რომ დასავლეთისგან ჩვენ რაღაც ძალიან უარყოფითი ნაბიჯები არ მივიღოთ. ანუ შენ ფიქრობ, რომ ეს ლიუფტი არის, ანუ კიდევ შეიძლება მეტად იყოს ყოფილი თუ ეხლანდელი ნაცების, ეხლა ყველანი ნაცები არიან პრინციპში ხა ამ ოპოზიციურ პარტიებში, მიდგომა კანონიერი რა თქმა უნდა და ისე რომ აი ეს წონასწორობა არ დაირღვეს და ჩვენ
არ ამოჩნდეთ დასავლეთის დარტყმის ქვეშ. შენ ესე ფიქრობ? განცდა გაგეკეთე? მე ესე ფიქრობ და ეს არის სწორი პოლიტიკა, ხო არის რაღაც ხელოვნება შეუძლებელი. მე თუ ეს არ შეუძლიათ, მაშინ აი რა ხდება? ეხლა ეს იგივე მე რო დამაყენო ეხლა. ჩემს მესმის, იმან უბრალოდ ერთი პრობლემა არის, რომ ჩვენ არ აგვაქვს და არ შეიძლება რომ გქონდეს, არც მე და არც შენ, ის ინფორმაცია რაც არსებობს და რა მოლაპარაკებებიც მიმდინარეობს და რა ხდება კიდეც, იმიტომ რომ ეს გასაგებიც არის, ხო? არა, მე ეჭვიც არ მეპარება, რომ ძალიან დიდი იყო იქიდან ზეწოლა იმათი ლობისტების და ეს ასე შემდეგ გასაგებია, მაგრამ აი არ უნდა მივიდეს საქამდე სიტუაცია და კიდე აი ნახან ამთავრებ. ძალიან ბევრი რაღაცა ეხლა ეკონომიკაზე, აი მესმის, რომ მთელ დედამიწას უჭირს და ჩვენს ხო უფრო მეტად გაგვიჭირდა, რადგანაც ღარიბი ქვეყანა ვართ და რაღაც მრეწველობა არ არის ისე, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი რაღაც არის მისაღები ქვეყანაში, იგივე ხელოვნებაში. აი, რაც იყო ქართული ოსნების საარჩევნო პროგრამაში, ხო, დაუშვათ ზრუ. კიდევ ამბობ, მე არა ვარ უმადური, ხო, ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა, მაგრამ ну, შეიძლება მაქსიმალიზმია ჩემი მხრიდან, მე რასაც ვამბობ, მაგრამ გურისურს შეკითხვა. ბოლოს დასასრულს რამდენი შეკითხვა გამოვა, არ ვიცი, უფრო შეჯამება მინდა, გავაკეთო და ის უმონ მე შენს შეგიძლიათ კომენტარი. მე მგონია რომ რაღაცნაირად ველოდებით ამ მესამე ძალას, რა ყველანი, ამ დისკურსია ეგეთი და ეს ერთი მხრივ რაღაც ნაწილში ცოტა უპასუხისგებლო ემას აჩენს განწყობას. ესე იგი შენ მართლობაში ძალა როდესაც ხარ, ხო, ხარ სხვანაირი და ოპოზიციაში ხარ სხვანაირი, იმიტომ რომ ოპოზიცია შეუძლია ჭარბი რეალობა ილაპარაკოს. აქ ხوار ფიქრობ, რომ ეს იქნება გარკვეულტების პოპულისტური ძალებისთვის ხელის მოწყობის და იმაზე ხوار იმათ წისკულზე ხوار დაასწავს ხალხს, იმიტომ რომ ევროპაში ჩვენ ვნახეთ, რომ ნეონაცისტური მოძრაობები ზუსტად ამაზე ლიბერალურ კრიზისზე აღმოცენდნენ, მაგრამ ვნახეთ, რომ მათი მართლობაც არაფერი არ გამოდგან. რეალურად, ხო, ბერგეთ, ვერც ეკონომიკე ჯანდაცვა. ხო. აი საბერძნეთს რაც მოუვიდა მაგალითად, ხო, სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებმა ეს გარკვეულწლად მოახერხებ თუ არა, ის ხალხი, რომელზეც შენ ამბობს, აი ამ პოპულიზმის გაშიფვას. და როდესაც ოპოზიციაში მარტივად იტყვი, რომ აი მოდია, უთხრათ დასავლეთს, დავიდე და ქართველები ვართ და რაღაცა. აი ეგ ხوار იქნება, ცოტა ეგეთ ძალას ხوار მისცემს ხელს. ნებისმიერ შემთხვევაში ხელისუფლების მიმართ გაჩენილი კრიტიკული აზრი, გამოთქმული კრიტიკული აზრი ყველა ვარიანტში მისცემს ოპოზიციურ ძალებს სამოქმედო მოტივაციასაც, მიმართულებასაც, მაგრამ იცით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე გავჩუმ. ეხლა კიდევ ვამბობ, აი ისე, აი ეხლა ამ მოცემულ ძალთა გადანაწილებაში არჩევანის ზღვარზე როდესაც მივალთ, ხოცხადია, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ისე როგორც ბოლო არჩევნებში წავლენ და მაინც ქართულ ოცნებას მისცემენ ხმას. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს მონსტრი, რომელიც ქართულ მოცნებას არ დასაჯერ, ახან აქ ასე დგას და კიდე რაღაც ცირე რაოდენობით პრორუსული რაღაცა ესეთი ფაშისტოიდური ძალები ან ვითომ ანტილიბერალური გაუგებელი ძალები, ხა არ დავაკონკრეტებ ვინ, ვინც არიან, ხა იმათი შიშის გამო, ამის გამო სულ ესე იგი ვერ გამოვთქვათ ჩვენი კრიტიკული აზრი და რაც არ მოგწონს და რაც სულიერ იმაზე არ თქვათ, მე ეს არასოდეს მიმაჩნია და მაგის გარდა მარტო მე არ ვამბობ, რომ ახალი ძალა არის საჭირო. ეს ახალი ძალა რა თქმა უნდა განწირულია იმისათვისაც, რომ ისა რა ქვია, ნაცები ყოველ შემთხვევაში იტყვიან, რომ ეს და მათი სატელიტები, რომ ეს GP-ის ახალი ძალაა და მართან არის მიტმასნილი, ესენი იტყვიან, რომ აი თქვენ ნაცებთან ხართ, მაგრამ უბრალოდ მე აი ეს მოთხოვნილება არსებობს. ეხლა ეს მოთხოვნილება ვის გააძლიერებს, არ ვიცით, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანაში შექმნილ კრიზისზე პასუხისმგებელი დამნაშავეები არიან ისინი, ისინი ესეშრებიან, ისე იქცევენ, მაგრამ პასუხისმგებელი ხელისუფლებაა რა. აი ეს იგივეა, ეხლა მე ძალიან დიდ პატივს შემ, აი ზუიად გამსახურდიას ის როგორც ეროვნულ მოღვაწეს, მაგრამ როდესაც აი მის დროს ნახეთ, ხელისუფლება გახდა დასაცავი ხალხის და ხალხმა ხო მოდით და დაბიცავით ამბობდნენ. ხო, ეს ციცუშტე იყო. გასაგებია, რატომაც ახალი ჩამოყალიბებული ქვეყანა სტრუქტურები არ არსებობდა და ასე შემდეგ. იგივე რაღაცა არ უნდა განმეორდეს. შენ რომ მოხვედი ხელისუფლებაში რაღაცა დაპირებებით, იმ დაპირებებიდან, ხო, მესმის, რომ 9 წელიწადში ვერ აღშენდებოდა მართლა გასაოცარი ისა ეკონომიკა, დემოკრატია მართლა მიმაჩნია, რომ ეხლა როა ესეთი არაზუსტ საკუთილო საქართველოში, მაგრამ მესმის სამწუხაროდ ხარ არის რაღაცები, თუ აი რობერტ სტურვას აი ცოტა აი მოვიდა ხმა კი ბატონო. არა ხარვეზი იყო. მე უბრალოდ
ხო მე არ ვიცი სადღაც და ერთადერთი იმით დავამთავრებ, რომ რობერტ სტურუას აქვს გენიალური სპექტაკლი რობერტს, რომელსაც სულ ესე იგი მის ჩაქოლვაზე და მის განადგურებაზე არიან ნაწერი. განსაკუთრებით ეზრება ცეცხლის წამკიდებლები და ბიდერმანი და იქ არის ძალიან მარტივი ფაბულაა, რომ თუ ცეცხლის წამკიდებელს სახლში შეუშვებ, ის შენს სახლს წაუკიდებს აუცილებლად. თუ ამ დამნაშავეებს აი რომ პათოლოგებს, რომლებიც პათოლოგიურად მიუტვიან ძალაუფლებისაკენ, არ მოსვამს მათ ადგილზე, ისინი აუცილებლად მოჯდებიან ხელისუფლებაში, შენს გაგანადგურებენ და აი ხალხსაც შენს გაგანადგურებენ და ამაზე პასუხისგებელი ხელისუფლება იყო, რაც არ უნდა ვთქვა. უღრმეს მადლობა, სვიმონ, დიდი მადლობა, საინტერესო მოსაზრება. ჩვენ გვაქვს დაგვიტოვეთ რა თქმა უნდა უფლება, რომ რაღაცებს არ დავეთანხმოთ შენს მოსაზრებაში, თუმცა ის პათოსი რომ მაგრად გაგვიწნა რურუას გამოშვება, ეგ ცნობილია თქვით კიდევაც. თუმცა ისიც გვესმის, რომ სხვა გზა არ იყო და ეს კომპრომისი გარდაუვალი იყო. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ შენს მუსიკალურ საქმიანობაში და ყოველთვის დავაკვირდები ახლა შენს პოლიტიკურ სტატუსებსაც. მადლობა. აბა მადლობა სვიმონ და ნახვამდის. მადლობა, კარგად ნახვამდის. ეს იყო სვიმონ ჯაგულაშვილი, საპატრიარქოს გუნდის სამხატვრო ხელმძღვანელი. და აი ესეთ მოსაზრება იყო, მოსაზრება ჩვენ ვიცით რა მოსაზრებას ყავს ძალიან ბევრი ვარი ამ თეზის და ნახოთ როგორ განვითარდება. ეს როგორ არის ცი რა გვინდა და არის შესაძლებლობა გვაქვს. მე ძალიან ბევრი რამე მინდა ამ მდგომარეობაში, მაგრამ რეალობიდან უნდა გამოვიდეთ, ხო? რა ამ ეგრეთ წოდებულ მესამე ძალას თუ უნდა რომ ნაციონალური მოძრაობა შეფასდეს როგორც რეჟიმად, ხო? ხო, სწორად მესმის. შეფასდეს როგორც რეჟიმად და განხორციელდეს მერე მეხზიერების პოლიტიკა, ანუ რაც მოხდა მაგალითად ნაცისტურ გერმანიაში და რაც ხდება ავტორიტარულ რეჟიმებთან მიმართებაში, ესე იგი იქ ლათინურ ამერიკაში, ხო? იგივე ჩვენთან ეხლა ამ ეტაპზე ვეღარ მოხდება და ეგ რავი მე არ მინდოდა, ან შენ არ გინდოდა ბაჩო ეგ რომ მომხდარიყო, რავი ჩვენი ყველა მთელი აქტივობა 2012 წლიდან მე მგონი მაგაზე იყო დაფუძნებული. ნაციონალური მოძრაობა უნდა შეფასდეს როგორც რეჟიმი, შესაბამისად განხორციელდეს გარკვეული ტიპის მეხსიერების პოლიტიკა და არ ვიცი ეს არის რისკები. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიცი ვანალიზებ რომ ვერ მოხდა, ხე მეც მინდა ბევრი რაღაცა. კი, მაგრამ ესე იოლია, დიახ, პირიქით გონია რომ პასუხისგებელი ხელისუფლების ვალია, რომ ისეს ცილას და ხარიბდას შორის ისე გაიაროს, რომ არ დააზიანოს საქართველო და ვიზე ნაკლებად უნდოდა მაშინ ქართულ ოცნებას და მის ლიდერშიპს, რომ სამართლიანობა აღდგენილიყო. რა თქმა უნდა, და ამაში ზღვარი, რა თქმა უნდა, ადამიანს არ აქვს, რომ ნახევრად და 40% კი არა, უნდა მთლიანად, მაგრამ ჯერ ბიძინა ივანიშვილმა თქვა ეგეთ რაღაცა, რომ ჩვენ მოიქცევით მათ არა ისე, როგორც მათ ეკუთვნით, არამედ როგორც ეკუთვნის ქართულ ხალხს. ქართულ ხალხს და ქართულ ხალხს ეკუთვნის ამ მარტო ეს მორალისტური სიტყვები არ არის. ვითარება, ჩვენ მარტონი არა ვართ ამ ქვეყანაში. და როცა რომ დაწቀბულიყო მე მგრმად წამს, რომ დაწቀბულიყო ის, რაც საზოგადოების დიდ ნაწილს უნდა და მართებულადაც რომ დაწቀბულიყო, ანუ სამართლის არც ერთი ნორმის დარღვევა არ რომ არ მომხდარიყო და ყოფილიყო რეჟიმად შეფასება და მასობრივი ასე ვთქვათ გასამართლება, ეს არ ამგონია რომ ძალიან დაგწევდა წინ პირიქით. მაგრამ აი ეგრეთ წოდებული მესამე ძალის მომხრეები ყველაზე მეტად რას გამოკვეთენ? ძი თუ გახსოვს შენ და გემახსოვრება 2012 წელს როდესაც ეს წინა საარჩევნო პერიოდი იყო, მე მახსოვს ბიძინა ივანიშვილი ყოველთვის თავიდან რაც შემოვიდა, ამბობდა რომ არა რევოლუცია, არამედ პირველად საქართველოში უნდა მოხდეს დემოკრატიული გზით ესე იგი ხელისუფლების ცვლილება. მაგრამ ჩვენ ეს მივიღეთ, ვისწავლეთ დემოკრატიული გზით ცვლილება, წინ წავიციეთ, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა კიდე გვემუქრება რევოლუციით, ხო? კი. აი ეს აღიზიარა. მოძრაობა რა მათი სტატუს არა, მარტივად რა ნაციონალური მოძრაობის დროს დახურეს იმედი და ბადრი პატრაკაციშვილს წაუყენს ბრალი, იმიტომ რომ რევოლუციას ახდენდა, ხო? რევოლუციური მოწოდებები იყო. თვითონ, ესე იგი, თავარი არქისგან 20 ივნისს იყო, რომ არ დაემორჩილოთ პოლიციას და რევოლუცია მიშა თვითონ მოუწოდებს, რომ ჩემ შექმნილ პოლიციას აბა არ დაემორჩილოთ ამ ქართული ოცნების ბრძანებას, იქით გუბასანიკიძეც კი მოუწოდებდა ბოლო. ანუ
აი ეს აღიზიანებს რა მესამე ძალის მომხრე ადამიანებს, რომ როგორ ბედავენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები კიდე რევოლუციაზე საუბარს. როგორ ბედავენ. და შეიძლება ითქვას, რომ დისკურსულად სწორია, მაგრამ დემოკრატია აი ზუსტად ამას ითვალისწინებს. მე დასავლეთ ინტეგრაციის მომხრე ვარ და მიმაჩნია, რომ ერთადერთი ძალა, რომელიც ამას შეუძლია ისე, რომ ჩვენი ეროვნული ინტერესები არ დააზიანოს და კიდიახა აი ამ სილასა და კარიბდა შორის გაიაროს და ჩვენი დასავლური ვექტორი არ დააზიანოს, ერთადერთი ძალა იყო, არის და იქნება ქართული ოცნება. იმიტომ რომ წარსული ამას გვიჩვენებს. ძალიან ბევრი რამ, რაც ჩვენს თვითყოფადობას, ეროვნულობას წაადგება, გაკეთდა ისე, რომ დასავლეთიდან არამც თუ კრიტიკა, პირიქით ქება დავიმსახურეთ. თქვენ თუ გახსოვს, რა ხდებოდა სააკაშვილის დროს. სააკაშვილის დროს ებრძოდნენ ყველაფერს, რასაც ეროვნული ერქვა. Да дасциноден. Ай рагаса бавшма даджгабна жизнь варам имазе ра. Дафазе. Дафазе, хо вигаца ихумра, вигаца лацираква, хо? Да амазе თქვენ წარმოგიდგენთ რა მოხდებოდა სააკაშვილის დროს. გამოიძემდნენ და იმბავშდნენ უბრალოდ, ხო? იმბავშ დაიჭერდნენ და ლეცავდნენ. სკოლიდან მასალებს გაყრიდნენ. იმბავშ გამოაცხადდნენ ტერორისტად. შენობას გაყიდიდნენ ტენდერზე და იქ რაღაცას იზოლატო პოლიციის შენობას გააკეთებდნენ, ხო? Да ეს იყო რა თქმა უნდა სიველურე, ბუნებრივია და ეს ჩვენი ლიბერალები ეგრეთ წოდებული იმ დროს მისტერიან და ახლა ამბობენ რომ ეს თურმე პრორუსული ვექტორს და დავაჯექით ხელი და ქვეყანა. და აქედან გამომდინარე ყველაფერი კარგად რა თქმა უნდა არ მიდის, მაგრამ ძირითადი ვექტორი დასავლური ისე ვითარდება, რომ არანაირი საფრთხე ჩვენს ეროვნულ თვითყოფადობას და ჩვენს ეროვნულ ტრადიციებს არ ემუქრება, მაგრამ რა თქმა უნდა, ხა რურუა რო გარეთ გამოვიდა გუგუნგული სამრევია, ბუნებრივია და გამოდის და რაღაც განგსტერი პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს. რა თქმა უნდა, მელია, რომელიც არის უბრალოდ ხულიგანი და ლახმაჩი და ევროკავშირის ბიუჯეტი რო ფულს იხდის იმისთვის, რომ ეგეც ნუ ამ და ევროკავშირი წიხდის იმის გამო, რომ დეესკალაცია მოხდეს საკითხის და არა იმის გამო, რომ მართლა მელიაზე ფიქრობენ, რომ გარეთ უნდა იყოს. ევროკავშირის პოლიტიკაში არ ჯდება რა შალვა ვაფშე იმის, რა ქვია, მელიას კალიბრის პოლიტიკოსის აქტივობა. მაშინ რა იყო პარიზში ყვითელი ჟილეტები, ხო? რა იყო მაშინ პარიზში? დაიჭირეს რა ვიცი, ხო, ნუ ვიცით, ხო? რაც მოხდა ეხა ვაკბერი. მოდი ეხა ჩვენ კაპიტოლიუმზე კიდე ცალკე აღარ გვინდა საუბარი. დასავლეთის პოზიცია, დასავლეთი არ იწნარებს ეგეთ ხალხს. მოდი ეხა ჩვენ ნახოთ ნანო კაცეთელაშვილის სიუჟეტი ტევე პირველის ეთერში, როგორც უკვე გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, გადის და გადის. აი განცდა მაქვს, რომ თავარმა არხმა დააკლო ფეიკებს და სამაგედ ორმაგი იქნებ სამაგი ძალითაც ოდარამელაძე და ტევე პირველი. ხო და ესენი არის კონვეის პროაკიდან აი ამ ზიბინ. ხარხნული წარმოება აქვთ იმათ რა და თავარში ჯერ კიდე არის ერთი თანამშრომელი დარჩენილი, ვინც ხარხნულ წარმოებას ბოლოს რაღაც ხელით ადებს სტრიხებს. ეგ განსხვავება არის, იმიტომ უფრო მეტი ჩანს ტევე პირველის. ვიქტორ დაბარიძე არის ეგეთი დეპუტატი და მას დაესხნენ თავს სიუჟეტში. ნახოთ მხილება ტევე პირველის ტყუილისა, რომელიც გააკეთა ნანუკა წეთელაშვილი. იალუჟა სამინდორში 5 თვეში ახალი ბაზა უნდა აშენდეს. მე რამდენად გვიწევს თქვათ ეს ფრაზა ვეღარ ვითვლით, თუმცა ამ სიუჟეტში ვილაპარაკებთ ტევე პირველის მიერ შექმნილ მორიგ ფეიკზე. ტევე პირველის ეთერში გავიდა სიუჟეტი, რომ თითქოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესე ელექტრომონტაჟ სერვისი ქართული ოცნების დეპუტატის ვიქტორ ჯაფარიძის ოჯახს ეკუთვნის და სწორედ ამის წყალობით გახდა გამარჯვებული, რაც სრული სიცრუეა. პირველ რიგში შეპესე ელექტრომონტაჟ სერვისი ტენდერში საბოლოოდ გამარჯვებული ჯერ არ გამხდარა. კომპანიის ერთ-ერთი მეწილე ნამდვილად არის ვიქტორ ჯაფარიძის ცოლის ძმა, თუმცა დეპუტატს ამის გარდა სხვა არანაირი კავშირი ამ კომპანიასთან არ აქვს. იმის მცდელობა, რომ სახელმწიფო კორუფციასა და ნეპოტიზმში დაადანაშაულონ ამაოა. ელექტრომონტაჟ სერვისი ბაზარზე 2006 წლიდან ფუნქციონირებს და მის სახელზე ისეთი დიდი პროექტებია, როგორიც არის ახალი სპორტის სასახლე და 112 შენობა. კომპანია ყოველ წელს დაახლოებით 200 ადამიანს ასაქმებს. სწორედ საუკეთესო პირობებისა და დაბალი ფასის შეთავაზების გამო კომპანია ტენდერში პირველ ადგილს იკავებს.
2006 წელში დაარსებული და იქიდან მოყოლებული ძალიან სერიოზული პროექტები მოგაკეთებული. აი ეს 112 შენობა ჩვენი აშენებულია. პროცეს ქუჩაზე პოლიცია, დიდი პოლიცია ჩვენი აშენებულია, თემკაზე პოლიცია ჩვენი აშენებულია, სპორტის სასახლე ახალი ჩვენი აშენებულია. ყოველ წელს ერთი 150-დან 200, აი სპორტის სასახლეზე მაგალითად 400 კაცი ყავდა დასაქმებული. ვიქტორ ჯაფარიძე არის ჩემი სიძე, დის ქმარი. და რახან ვიქტორ ჯაფარიძე ჩემი სიძეა, დავანებო ყველაფერს თავი და არ ვიცხოვრო, ესე გამოდის რა ამათი თქმიდან, რა დედას ქცავლა. არ ვიცი რა გავაკეთო ამათი. ჟურნალისტი ნიშნის მოგებით ამბობს, რომ ტენდერში მონაწილე სხვა კომპანია შესყიდვების ელექტრონულ ბაზაში არ ჩანს. თუმცა ტენდერში მონაწილე სხვა კომპანია ამონაცემებით შესყიდვების ოფიციალურ გვერდზე არ ჩანს. თუმცა ეს ყოველთვის ასე არის. რამდენიმე წლის წინ მეტი უსაფრთხოების მიზნით ტენდერის პირობები შეიცვალა. ჩანს მხოლოდ ის კომპანია, რომელიც ბოლო მონაცემებით დაწინაურებულია და საბოლოო გამარჯვების მეტი შანსი აქვს. თუმცა მის ქვევით სხვა კომპანიებიც იმყოფება. სრულიად შესაძლებელია შეპესე ელექტრომონტაჟ სერვისმა ტენდერის საბოლოო პირობები ვერ დააკმაყოფილოს და ამ შემთხვევაში გზამის ქვემოთ მდგომ კომპანიას გაეხსნება, რომელსაც რა თქმა უნდა სანამ არ დაწინაურდება სხვა ვერ დაინახავს. აგერ არის დევს გამოცხადებულია 7 მარტს არის გამოცხადებული ტენდერი, უკვე თვეზე მეტია დევს და 10-ში ჩატარდა ტენდერი. სადაც ჯერჯერობით მე ვარ გამარჯვებული და ეხლა საბუთები მაქვს ასაკვეთი გუშინ მომწერეს უსტადის. Ну საბუთები უნდა დავაზუსტო და ავტორიტო. იქნება ვერ ვიგებ, ხო? ეს ახალი ტენდერები რა სტარდება? ჩანს მარტო გამარჯვებული კომპანია და მომდევნო შეიძლება იყოს ერთი 10 კომპანია კიდე ჩემს მეტი რა. არ ვიცი. ჯერჯერობით ეხა პირველ ადგილზე რახან მე ვჩანვარ მარტო, იმიტომ ჩანვარ რომ პირველ ადგილზე ვარ რა. და ჩემს უკან შეიძლება ერთი 10 კომპანია იყოს კიდე. რაც შეეხება იმას, რომ კომპანიის მფლობელები ქართული ოცნების შემომწირველები არიან. ალეკო ხვისტანი ამბობს, რომ ბიზნესი ისეთი თავისუფალი, როგორც ახლა არის, არასოდეს არ ყოფილა და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ის ქართული ოცნების მხარდამჭერია. მიხეილ სააკაშვილის მმართველობის დროს კი ჯერ პროკურატურის, ხოლო შემდგომ ფინანსური პოლიციის საშუალებით მისი კომპანია ორჯერ დააყაჩაღეს. 10 მილიონი ლარი კი, რაზეც აპელირება მიდის, რომ თითქოს ეს ვინმეს ჯიბეში მიაქვს. სინამდვილეში იმ პროექტის ხარჯია, რაც ტენდერში გამარჯვების შემდგომ კომპანიას დაუჭირდა. ჯდება. ორჯერ დააყაჩაღეს. აი სრულიად სიტყვის მნიშვნელობით. ორჯერ დააყაჩაღეს ეს კომპანია. ჯერ იყო პროკურატურა, მერე იყო ფინანსური პოლიცია. არავინ არ დამკავშირებია საერთოდ. არავის არაფერი არ უთქია. ისე ჩემ მაგივრად ილაპარაკეს და ეგრე გამოვიდა რა. თუ თავიანთ თავს თუ უძახიან მკვლევარებს, ხომ უნდა დაურეკონ ვიღაცას და კითხონ ესეა, ეს შეიძლება ესეა, შეიძლება ესეა რა. აი ვიღაცას ხომ უნდა კითხონა რა. შეპესე ელექტრომონტაჟ სერვისთან კავშირს უარყოფს თავად ვიქტორ ჯაფარიძეც. მისი თქმით, ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ის ოპოზიციური მედიის მხრიდან თავდასხმის ობიექტი ხდება. მიზანი კი ვიქტორ ჯაფარიძის დისკრედიტაციის მცდელობაა. არანაირი კავშირი არ მაქვს ახლა. ის რომ მისი ერთ-ერთი მეტილე არის ჩემი მეუღლის ძმა, ეს მე მგონი დანაშაული არ არის და ახლა ელექტრონული ტენდერების ჩაწყობა თუ ვინმე შეუძლია, ნუ ახლა ჩემთვის ეს მე არ მგონია რომ სადმე ეს ეწყობოდეს. ესენი მუდმივად აკეთებენ ამას, მუდმივ რეჟიმში არიან, სუტყვილებს აშუქებენ. ალბათ მიზეზი იმის არის, ეს არის რომ დარწმუნებულები არიან, უნდათ რომ ჩემ სახელს ჩირკი მოცხონ, მაგრამ ძალიან კარგად მიცნობენ მე სვანეთში და დარწმუნებული ვარ. აი თვით ორასაც აკეთებენ, ამის საპირისპირო შედეგს თვითმართველობის არჩევნებზე დავანახებთ. თუ როგორი კორუმპირებული ვარ მე. ჩვენი მიზანია, რომ გაჩვენოთ სიმართლე, ოპოზიციური არხების კი ცილისწამება. თუმცა მათი მცდელობა ყოველთვის უშედეგო იქნება, რადგან მათ არც მტკიცებულებები და არც ფაქტები არ აქვთ. მათი იარაღი მხოლოდ ტყუილია. ძალიან მარტივია, მოკლედ ნახეს დეპუტატის ნათესავის კომპანია, რომელიც არ მოგია ტენდერი, მაგრამ თურმე ასეთი ისტორია აქვს და უბრალოდ აი ესე პირდაპირ შეუულია თქვან, რომ რა თქმა უნდა, კაცო, ეხლა ეს საკუთრობილი ნაჩალიჩარი ფეიკი იყო. ხო, იმიტომ რომ უყურე როგორ ფეიკია, ისეთ საკითხი აიღეს, რომელზეც თუ ეხლა არ გაერკვია, მე საერთოდ არ ვიცოდი, რომ ტენდერში ის არ ჩანს სხვა კომპანიები, როდესაც გამარჯვებულის ის მინდება რა და მარტო ერთი კომპანია რო არის. ხო, მაგას რო გიყვებენ, რომ აი ერთი კომპანია მარტო და სხვა არ ამდა და ეხლა ხოან მეც არ ვიცი და ფიქრო რა აკონტია. რატო არის მარტო ერთი კომპანია? ეგ კარგად ნაჩალჩერ ფეიკია, მაგრამ თავი ყველაზე მაგარი კადრი რა იყო? ახე ის კადრი?
წითელი ფარდა და შავა ჩრდილის ჩრდილი ჩრდილს იმინა ბრეხტია. ხო, ცოტა უკლია, მაგრამ გასაკვირველია, მაგრამ ანუ ესე თეატრალიზებული მე მქონდა ნანახი ერთი ის ნანუკას რო ყავდა გახსოვს? ხო. მე მგონი ყოფილი სამხედრო თუ მღდელი ყავდა. აღარ მახსოვს. რა გააკეთეს? ეგრე თეთრ ფონზე იჯდა სილუეტი და ეგრე იღებდა ინტერვიუს. აღარ მახსოვს. და ანუ ეს უნდა ყოფილიყო სანდო წყაროც რაღაც იმინა რა სამხედრო აღარ მახსოვს რომელიც თუცი წარმოადგენელი იყო რა და ის ეგრე ილანძღებოდა. ხო, ნუ აი აქ უკვე დასაფიქრებელი აქვს ხელისუფლებას ჩვენ რა თქმა უნდა აი რისი და ამის ლობისტები ვართ ეს არის ჩვენი თემა პოსტივის რომ ნაც მედია არ არის ნაც საშინელება რომელსაც თავის თავს კრიტიკულ მედიას უწოდებს ეს უნდა აილაგმოს რა შეუძლებელია ყოველ დღე და თემებიროლ მართლაც დაწინაურდა ამ საქმეში. ყოველ დღე მიდის საშინელი ტყუილები. მე იცი რა მაინტერესებს? ქართულ ოცნებას და მის დეპუტატებს. გასაკრიტიკებელი არაფერი არა აქ. შეხვდები რომ ამით როგორ واردება თამასა? კი. მე მახსოვს თემებიროლის ერთ-ერთი პირველი ფეიკი. სანამ ნოდარმელაძე გადავიდოდა, კი არა და სხვა ჯორს ნოდარმელაძე რაც გადავიდა თეოპრელში, ყველაფერი ამოტრიალდა და ყველაფერი ფუნდამენტურად შეიცვალა, იმიტომ მანამდე ესეთი კონვეირი და ესეთი საწარმო სიუჟეტები არ ქონიათ. აა ბაჩო, არ ვიცი რა, ფეიკის მწარმოებელი ფაბრიკა და ქარხანა არ ყოფილა. მაგრამ მე თეოპრელში არ მახსოვს სიუჟეტი ნოდარამდე. მე მახსოვს რაღაცეები, რავი, ეხა იყო და ნოდარმელაძემ ესე იგი შეიტანა აი მონათლა პირველი რასაც ქვია და თუ გახსოვთ ერთ-ერთი პირველი ფეიკი რა იყო აი სადაც მიუხვდით სადაც უკვე დავადგინეთ რისი პოტენციალი აქვს ამ არხს ანუ რა ფსკერზე ჩასვლის რა უგემოვნობის რა უგარულობის ყველაზე დრამატული იყო და შეიძლება მაგას გულის ბავშვები არა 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 მანამდე იყო აბასთუმნის ტყეშიო გაჩნდა ხანძარიო ეგ მანამდე იყო კი და მან არწმუნებული ხო კი აბასთუმნის ტყეში გაჩნდა ხანძარიო და ბიძინა ივანიშვილი ვინმე დაცვის წევრი კი არა ან ვინმე თვითონ ბიძინა ივანიშვილი შენიშნეს იმაში რა ქვია ტყეშიო ანუ ირიბად გითხრა რომ ხანძარი თვითონ გააჩიდა ხო და მაშინ დაეთხო რომ ალბათ გაუბერეს ევე პირველმა გაუბერა ცოტა იმიტომ რომ მანამდე ეგეთი მარტო თავარ არხს ქონდა რომ ცასკეტავს და ხმელს რა ქვია ზღვა გადააკ და ხმელეთს იპარავს და თებს შლის ეგ მარტო თავარი არხის იყო კი ევე პირველ თავარ არხს ნოდა რა აკეთებდა მაგას კაცო არა არა მაგას უფრო ნიკაგო არა მეაკეთებდა ნოდარა თავარს არხზე ნოდარა აკეთებდა გადაცემას ნოდარა სახლებს იღებდა ნოდარა აკეთებდა გადაცემას თავარ არხზე ნოდარას აქვს ეს სტილი ნოდარა წერაკითხვის უცოდინარი ბიჭია სინამდვილეში ვერც საბუთებში ერკვევა ვერც ვერაფერში თუმცა რა იცი ისი ვირეშმაკული უნარი აქვს რომ ამ რაღაც ძალიან ყალბი ქაჯური მიმიკით და ვითომ ტერმინოლოგიით ის ხალხი ვინც არიცნობს კარგად მას ან რა ვიცი მომხრია ნაცების შეცდომაში კიდე ერთხელ შეიყვანოს და აი მაგალითად აი ნოდარას თავში შეიძლება მოუვიდეს რომ ეს წავკიში კი არ არის რაღაც სახლი არმე თრიალეთის ქედის სამხრეთ კალთაზე წავკისი ხო ხვდები წავკისი რა პრობლემა თრიალეთის ქედის სამხრეთი კალთა ეს უკვე ანუ გონია რომ შე რაღაცა არიცი რომ იქ რაღაცა აქვს მილიარდერებს რომელიც აი პირდაპირ ფუფუნებას ასხივებს და პროზაული შოკოლადის ფერი ეგეთია ეგ ისე რა მაგარი ტერმინი არ წარმოიდგე ფეიკ პროზაულობა ხო ან ფეიკ პროზაულობაში ნოდარი ცალსახად ლიდერია ფეიკ პროზაისტია ხო ცალსახად ლიდერი არის მაგრამ კონსპიროლოგიაში გვარამიას ბადალი არ ყავს კაპიტოლიუმზე თავდასხმა ჩერეს საფრანგეთის ჰაკერი კრიპტოვალუტი ხო ხდები თუ რამბავდა დააფინანსა ეგიცი როგორი ფეიკი ეგ არის ყველა რომ მიშამა გააჩერა ბიზინამ დააფინანსა ბიზინამ გადაუხადა საფრანგეთი ბიზინა კრიპტოვალუტა ბიზინა აა ტრამპის მომხრეობა ბიზინა ყველაფერი მაგის თემაა თქო და საკაშვილი ამას რო უსმენდა ხო გახსოვს რაღაცა ნუ იმას ხო აფში სკერის ციკით არის, მაგრამ მაინც გაუტყა. გააჩერა რა. არა, ნუ რაღაცა არ ვარ. ვადეგაც არ არის, აი იმ თრალი იყო მაგ პერიოდებში, ნიკო არამია თუ გახსოვს. ნუ არაფხიზელი, მოდი ვთქვა. თრალი. ხო.
იმენა ბამბანერგე მიქონდა ნაჯამი. ბამბანერგე, მაგი გვინოს ხوارდალეს რა. გაგლეჯილი მტრალი იყო. ხუთი ცალი კაფეტი ქონდა ნაჯამი ბონბონერიდან, ხო? ხო, ფიცა და. ხო, გვინოს ფიცა. შეიძლება პირიქით გახეული ფხიზელი იყო და სიფხიზლისგან ქონდა ეს ყველა. დრმაში გოხს რა ხდებოდა? მტრალი რაღაცა დაიჭება არამიან ბოლოდროს. დაჩუტულია გვარამი. წინაკვირას ვაფშე არ იყო, მე ამ კვირას ვოლდები რომ რაღაც სერიოზულად გამოვა. არა, უ როგორ არის? მაგის თემა იყო ბოიკოტი. და როცა დაენძრა ბოიკოტს, ხო და მიშაც კი აყვა გამოვიდა ბოიკოტის წინააღმდეგ, ნუ მიშა გასაგებია ჩათრევას ჩაყოლა ამჯობინა, მაგრამ ეს ტიპი დაიჩუტა რა. და გაბრაზებული იქნება იმაძე. მიშაზე პირველ რიგში. საჰაერო სათამაშოები რო იჩუტება, ხო იცი ესე რადგან? ნუ საჰაერო სათამაშოები არ მქონდა მე მხედველობა. გასაგებია მე გავაკეთილშობილე შენი მხედველობა. ვაფშე არ არის საჭირო რა. გადა, სტაინ დროს როცა შეგვიძლია ეგეთ რაღაცები გქონდეს ხედულობაში. დავაი შეუბერ. დავაი იმაში. არა, მაგრამ დაიჩუტა თუ არ დაიჩუტა და მის მსგავსად დაიჩუტა კიდე საკითხია, საკე გადაცემების პრივატულ არხებზე, მაგრამ არ ამჩნევ რომ ინტენსიობა დავარდა და პათოსიც დავარდა მისი და მისი არხი. მაგათან. ხო? იმიტომ რომ ნო და რა წამოიმართა. ხო, იმიტომ რომ აქტიური კონკურენცია ის თუ დაიჩუტა აქტიური კონკურენცია. აქტიური კონკურენცია ერთი, მეორე მე მგონი მეორე რომ რასაც ახურებენ და ეს სამშობლოიზაციის დაწყებული პარლამენტში არ შეხვალთ, ბიჭო ტიპმა თავარში არსებობს ხელნაწერების არაერთი ეგზემპლარი, სადაც ამან მოაწერინა რომ არც ერთი არ უნდა შეხვიდათ და ყველა ვისაც იქ მოაწერინა ყველა პარლამენტში შედის. ანუ თავსლაბ დასხმული არის სრულად. ყველა გადაცემაში რასაც ხადაგებდა რომ აუცილებლად ესე იქნება რომ ოპოზიცია ამას და აბა ხო ამოყოფთ საციუიდან თავს და მე ვიქნები განაწყვეტდა რევოლუცია. მე ვიქნები თქვენი განაბი ვინც გადაწყვეტს ვინ როგორ უნდა მოიქცეთ და кайხანი ესენი გახდებოდნენ. კი და გახდებოდნენ. ხო მიყვებოდნენ ბიჭო, მიყვებოდნენ დირიჟორი ეგ იყო რეალურად. ხო და ეხლა გადაუმტრიეს ეხებზე კიდია ყველას. იულიან თუ არა, იულიან თუ არა მთავარში. აგერ არის ისა ტევ პირველი რომელიც ყველაფერს კადრულობს. ყველას უფრო კომფორტული გახდა ოპოზიციისთვის. ამასობაში მეგობრებო, მიშა არის ერთ-ერთი უკრაინული არხზე და რა აცვია პროსტა შეხედეთ რა. ვიშივანკა ვაფშე ეხებზე კიდია. არის უკრაინელი პოლიტიკოსი. ძალიან მაგარი კაცია. ონ უკრაინეს ბლინ რა. ძალიან მაგარი კაცია. ხალხო ნაცემო დაგიკიდათ ფეხებზე რა. არა. სუ ესე იყო შავ. ხო, აკეთი. არა, არა. შეიძლება ჩოხაში ჩაგვერთოს რა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს არის აი მედროვეობის სიმბოლო, ხო ამბობ, ამაზე კაი შედარება მუმიაში რო ბენია და ყველა რელიგიურ სიმბოლო რო დააქრო ძნელბედობის ჯამს გადარჩეს. ერთი ხო და არ არსებობს. ერთი სიმბოლო ხო და ეს. ხო. ხო და ეგ არის. ხო, შეუძლებელი ამ ხო, ეგ არის. მართალი ხარ და ნელა კომიკურდება რა. სხვა შორის ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი შევლენ თუ არა პარლამენტში. შევლენ. შევლიან. ეხა ჩამოვა მელია და უფრო მეტად გამოიკეთება კონტურები. არ ვიცით, იმიტომ რომ ეგრე მარტივად მელია ხომ უნდა ჩამოიტანოს და ეხა ამათ უნდა ჩამოუტანოს ცეცხლი, ანუ მიშას სიტყვა. რომ პრომეთეა. რა დაგვიბარა მიშამ. როგორ უნდა აღვასრულოთ ნება? ხო, მან გამოჩნდება ვინ არის ბოლომდე მიშისტი და ვინც გადათქვავს ამ არშის სისტემას და შევა თუ მიშა მეგ დაიბარა და ძალიან საინტერესო იქნება ნიკას ჩამოსმერე უკვე ოპოზიციურ არხებზე დაკვირვება. დიდი მადლობა ჩვენ ამას გავაკეთებთ აუცილებლად. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. ხვალამდე არა. არა ხვალამდე. ორშაბათამდე. ხვალ იქნება დიდი გადაცემა უყურეთ აუცილებლად. ნახვამდის.